ერთი კაცი იყო მდიდარი და იმოსებოდა ძოწეულით და ბისონით და მხიარულობდა ყოველდღე ბრწყინვალედ. სახარებაში მხოლოდ ეს არის გადმოცემული ამ ადამიანზე. ჭამდა, სვამდა, იმოსებოდა მდიდრული დანის ამოსით და ხარობდა ამით. ბედნიერი იყო საკუთარი ცხოვრებით. წმინდა წერილში არაფერია ნათქვამ იმის შესახებ, რომ რაიმე ბოროტებას იქმოდა. კაცის მკვლელი იყო ღვთის შეურაცხმყოფელი ან სხვა სულის წამწმედელი მოქმედების ჩამდენ. და მოკვდა მდიდარი და დაიმარხა და ჯოჯოხეთს აახილა თავისი თვალები და იყო ტანჯვაში. იცით რა იყო მისი ასეთი სასჯელის მიზეზი? მხოლოდ ის, რომ მან უქმად და უსარგებლოდ გაატარა თავისი ცხოვრება. ეს იგავი ნათელი მაგალითია იმისა, რომ სულის ცხონებისთვის არ არის საკმარისი ისეთი ცხოვრება, რომ უკეთური საქმე არ აკეთო. თუ კეთილ საქმეს არ აკეთებ, მით უფრო როცა ამის დიდი შესაძლებლობა გაქვს. შენ კი ამ დროს ფლანგავ დროს დაუნარს. სიკეთეს არ მოახმარ შენს შესაძლებლობებს და ამგზით ღვთის სასჯელს უმზადებს საკუთარ თავს. სახარება შეგვაგონებს, რომ სიმდიდრეს ადამიანი უნდა უყურებდეს, როგორც ღვთისაგან ბოძებულ საშუალებას, რომელიც ღვთის მსახურებას, ქველმოქმედებას, მოყვასის სიკეთეს უნდა მოახმაროს. აი, ასეთი დარიგება გადმოგცა სახარებამ მდიდართა გასაგონად. შეიძლება მისმა წამკითხველმა ან მსმენელმა იფიქროს, რომ ზედმეტად მძიმეა ეს სიტყვები მდიდართა მიმართ. შესაძლოა უწინ იყვნენ დიდი ქონების მქონე, ურწმუნო და გაუნათლებელი მდიდარი ადამიანები. დღეს კი ქრისტიანები ასეთი ცხოვრებით არ ცხოვრობენ. მაგრამ განაჩვენს დროში არ გვხვდება ისეთი ნათელღებული მდიდარი, რომელსაც ჭამას მისა და ლხინის გარდა არაფერი ახსოვს და იმდენად უგრძნობი გული აქვს, რომ მის წინაშე შიმშილისაგან ღონე მიხდილი მომაკვდავი გლახაკი ლაზარეს შემხედვარე ლუკმა პურსარი მეტებს მისთვის. და ერთი გლახაკი სახელად ლაზარე დავრდომილი იყო მის კარიბჭესთან, დაწყლულებული და უნდოდა გამძღარიყო მდიდრის ტაბლიდან გადმოცვენილი ნამცეცებით. მაგრამ ძაღლებიც მოდიოდნენ და მის წყლულებს ლოკავდნენ. ცხადია, რომ ოდენ გლახაკად ყოფნა ჯერ კიდევ არ არის დამსახურება. აქ არ ჩანს, რომ მას ოდესღაც რაიმე ქონება ჰქონდა, რომელიც საუკუნო სიცოცხლის სიყვარულით მოიძაგა და წყვებს დაურიგა იგი. მაგრამ მეორე მხრივ, არც ის ჩანს, რომ მისი ასეთი მდგომარეობა, სიგლახაკე და დავრდომილობა მისი მცონარებისა ან მანკიერების შედეგი ყოფილიყოს. იგი უბრალოდ გლახაკი იყო. ეს იყო ლაზარეს ჯვარი, გლახაკობა და სნეულება. ჯვარი, რომელიც თავისთავად ჯერ არ არის ადამიანისთვის დამსახურება. მაგრამ მისი დიდძულოვანი ტარება და ტვირთვა შეიძლება დიდ დამსახურებად შეერასხოს ადამიანს. სნეულ ლაზარეს მხოლოდ ხოხვა შეეძლო. მას სხეული მთლიანად წყლულებით ჰქონდა დაფარული. და მიუხედავად ასეთი სატანჯველისა, მრავალ ტანჯული ლაზარეს სახეზე არ ჩანდა დამწუხრების, სასოწარკვეთილების კვალი თავისი ასეთი მძიმე ხვედრის გამო. და არც შური ეკითხებოდა სხვათა კეთილი ხვედრის მიმართ. მისი ბაგეთაგან ამოდიოდა სულ მცირე უკმაყოფილება და დრტვინვაც კი, სულ მცირე დაჩივლება ადამიანთა სისასტიკის გამო. იგი არ დრტვინავდა ღმერთზე, არ ჰქონდა მდიდარი კაცის მიმართ შური. ლუკმას მხოლოდ ჩიმშილის დასაკმაყოფილებლად ითხოვდა მისი გული და ეს იყო მდიდრის სუფრიდან ჩამოცვენილი ნამუსრევი ნამცეცები და არა დახუნზლული ტაბლის გემრიელი და მრავალფეროვანი ნუგბარი. საიდან ჰქონდა მას ასეთი მოთმინება? რა აძლევდა მას ღონეს, რა ამხნევებდა? მხოლოდ და მხოლოდ სარწმუნოება ღვთისა, მოლოდინი მარადიული ცხოვრებისა. დავრდომილ, სრულიად დაწყულებულ ლაზარეს სარწმუნოება იმდენად აღამაღლებს და ასპეტაკებს, რომ მისი სული ანგელოსთა სწორი და მსგავსია. და იყო მოკვდა გლახაკი და მიიყვანეს იგი ანგელოზებმა აბრაამის წიაღში. მოკვდა მდიდარიც და დაიმარხა და ჯოჯოხეთში აახილა თავისი თვალები. გლახაკი ლაზარე ანგელოზებმა აბრაამის წიაღში მიიყვანეს, მართალთა სამკვიდრო ბოლში, სადაც ძველი აღთქმის რწმენით აღსავსე მართალი მამამთავარნი
მაცხოვრის განკაცებისა და ადამიანის სამოთხეში დაბრუნებამდე ტანჯვის გარეშე მკვიდროდნენ. მდიდარი კაცი კი ჯოჯოხეთში აახლეს თვალს. იგავით პირველ ყოვლისა ის განგვიცხადა უფალმა, რომ ჩვენი არსებობა, ცხოვრება არ მთავრდება სხეულის მოკვდინებასთან ერთად. იგავში მოხსენიებული მდიდარიც და გლახაკიც სიკვდილის შემდეგაც აგრძელებენ არსებობას. მართალია სხვა, ჩვენთვის უცხო სამყაროში და სრულიად სხვა მდგომარეობაში იმასთან შედარებით, რაც სიკვდილამდე ჰქონდათ, მაგრამ საკუთარი თავის აღქმით, წარსული ცხოვრების ხსოვნით, იმავე შეგნებითა და მდგომარეობით. ვიცოდეთ, რომ ჩვენი მომავალი ცხოვრება წარმოადგენს აუცილებელ და არსებით კავშირს აწინდელ და ამ ქვეყნიურ ცხოვრებასთან. სიკვდილის შემდგომ თითოეული ჩვენგანი საიქიო ხვედრი ჩვენი ცხოვრებისა და საქმიანობის მიხედვით განისაზღვრება. აქ თავისთავად იგულისხმება ის, რომ რასაც აქ წუთისოფელში დავთესავ, იმავეს მოვიმკით იმ ქვეყნად. თუმცა ნათლად ჩანს, რომ მხოლოდ ბოროტების არჩადენით ცათა სასუფეველი ვერ მოიპოვება. მდიდრის მსგავსად დღევანდელ დღესაც მრავალი ადამიანი ამბობს: მე არც ქურდი ვარ, არც მძარცველი, არც მემრუში ან მემთვრალე და ამით იმშვიდებს თავს, მაგრამ რა დამსახურებაა ეს? შენ სხვისას არაფერს ითვისებ, მაგრამ როგორ იყენებ იმას, რაც ღმერთმა მოქცე? განა მისი ნების აღსასრულებლად იქცევი? მშიერთა დასაპურებლად, შიშველთა შესამოსად, ტანჯულთა და უბედურებაში მყოფთა მდგომარეობის შესამსუბუქებლად, თუ მხოლოდ საკუთარი უსაზღრო სურვილების დასაკმაყოფილებლად? ვის წარგზავნის უფალი საშინელის სამსჯავროს დღეს ეშმაკისთვის გამზადებულ საუკუნო ცეცხლში? არა მარტო ქურდებს და ავაზაკებს ან მრუშებს და მემთრალეთ, არამედ იმათაც, ვინც სიყვარულსა და მოწყალებას არ გასცემენ. თავადვე ამბობს უფალი: რადგან მშიოდა და არ მომეცით მე საჭმელი, მწყუროდა და არ მასვით მე, უცხო ვიყავი და არ შემიწყნარეთ მე, შიშველი ვიყავი და არ შემმოსეთ მე, უძლური ვიყავი და საპყრობილეში და არ მომხედეთ მე, რაც არ გაუკეთეთ ერთ ამ მცირეთაგანს, მე არ გამიკეთეთ. და იყო რა ტანჯვაში დაინახა აბრაამის შორიდან და ლაზარების წიაღში და მან შეჰყვირა და თქვა: მამაო აბრაამ, შემიწყალე მე და გამოგზავნე ლაზარე, რათა ჩაყოს თავისი თითის წვერი წყალში და გამიგრილოს მე ენა, რადგან ვიტანჯები მე ამალში. ჯერ მისი სხეულის დაფლა ვერც მოესწროთ, რომ მისი სული უკვე სულ სხვა სამყაროში აღმოჩნდა. მდიდრულ დარბასთან ნაცვლად ის ახლა ჯოჯოხეთშია და ნაცვლად ხიარულებისა და განცხრომისას სასტიკ ტანჯვას განიცდის. დაპირველად თავის არსებობაში ზეცა დაღიხილავს. აი რა წარმოუდგება მის მზერას. ის ხედავს აბრაამის წიაღში ლაზარეს, რომელსაც უწინ ქვეყნიურ ცხოვრებაში შეხედვის ღირსადაც არ ჩათვლიდა. საკუთარ თავს კი ჯოჯოხეთში შეიგრძნობს. ის აბრაამს ხედავს და მას მამას უწოდებს. სთხოვს, რომ წარმოავლინოს ლაზარე მასთან წყლით ენის გასაგრილებლად, რათა სულ მცირე დროით მაინც იგრძნოს შვება და ნუგეში ჯოჯოხეთის ცეცხლისაგან. ხოლო აბრაამმა უთხრა: შვილო, გაიხსენე, რომ მიიღე შენი სიკეთე შენ ცხოვრებაში და ლაზარე მსგავსადვე ბოროტება და ახლა აქ ეს ნუგეშინის ცემულია, ხოლო შენ ისჯები და ყოველივე ამასთან ჩვენსა და შენ შორის დიდი უფსკრულია და მყარებული. აბრაამი მდიდარს შვილს უწოდებს, მაგრამ შეწევნა მისთვის უკვე შეუძლებელია, რადგან წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს: მდიდარი თავად იყო უმოწყალო და ამიტომ მისი ვედრებაც არ არის შეწყნარებული. მდიდარი კაცი ქვეყნიურ ცხოვრებაში თავისი უმოწყალობის გამო ახლა თავად ღვთისმიერ არის უარყოფილი. მარადეულ ცხოვრებაში ამ ორ მდგომარეობას შორის, რჩეულთა, მართალთა, კეთილმსახურთა და ცოდვილთა, უკეთურთა შორის უფსკრულია. განსხვავება იმდენად დიდია, რომ ნეტარ ადამიანთა სულები არ ექვემდებარებიან თუნდაც სულ მცირე სატანჯოს, ისევე როგორც უკეთურებს სამოთხისეული უმცირესი შვების მიღება არ შეუძლია. და უთხრა: გთხოვ შენ მამაო, რომ გააგზავნო იგი მამაჩემის სახლში, რადგან მყავს ხუთი ძმა და დაარწმუნოს ისინი, რომ არ მოვიდნენ ისინიც ტანჯვის ამ ადგილზე. და უთხრა მას აბრაამმა: ჰყავთ მოსე და წინასწარმეტყველნი, მათი ისმინონ. ლაზარეს, რა თქმა უნდა, მდიდრის ძმებიც იცნობდნენ და მათაც ისეთივე დამოკიდებულება ექნებოდათ მის მიმართ, როგორიც მათ გარდაცვლილ ძმას. ლაზარეს მივლინებით შეიძლება უფრო უარესყოფაში ჩავარდნილიყვნენ, უფრო ცუდად მოქცეოდნენ, როგორც მაშინ, როდესაც აღადგინა სამი დღის გარდაცვლილი ლაზარე.
ებრაელები როგორც მაცხოვრის ისე ლაზარეს მოკვლას აპირებდნენ. რწმენაში გამტკიცებისა და სიმდაბლის ნაცვლად უფრო დიდგმობასა და სიძულვილში ჩავარდნენ. ხოლო მან უთხრა: არა მამაო აბრაამ, არამედ მკვდართაგან თუ ვინმე მივა მათთან, შეინანებენ. და უთხრა მას: თუ მოსეს და წინასწარმეტყველებს არ უსმენენ, მკვდართაგან თუ ვინმე მივა, არც იმისას ირწმუნებენ. გულისხმობით მოუსმინოთ ამ სიტყვებს, რათა ჩვენც არ აღმოჩნდეთ მდიდრის მდგომარეობაში და მის ძმებად არ წარმოჩნდეთ, რადგან სწორედ ჩვენ ვისმენთ ღვთის სიტყვას მკვდრეთით აღდგომის შემდეგ.